გამარჯობა, დღეს განვიხილავ სორტირების სხვადასხვა ალგორითმებს. ანუ ესა პირდაპირ შევხედოთ, მაგალითად პირდაპირ შევხედოთ მასივს. Შეგვიძლია ძალიან მარტივად თქვათ, ვიპოვოთ რომ აი ეს ერთიანია და შესაბამისად ეს უნდა იყოს პირველი. ყველაზე პატარა ეგ არის რა. Პირველი ელემენტი ეს უნდა იყოს. Მერე აი ორიანია, მერე 3, 4 მერე 6 8 9 11 23 და 34. ანუ ესე პირდაპირ ჩვენით ძალიან მარტივად დავასორტირებთ, მაგრამ მაგრამ ცოტათი გაგვიძნელდება, როდესაც თქვა 10 ელემენტის ნაცვლად გვექნება მილიონი ელემენტი. Ამ შემთხვევაში უკვე უნდა მივმართოთ რაღაც მეთოდს. Შესაბამისად კომპიუტერი იყენებს ამ მეთოდს. კომპიუტერი ეგრევე ვერ თვლის, მას არ ესმის, თქვათ, ეს ერთია, ანუ მას არ ესმის, რომ ეს ერთი ყველაზე მინიმალურია. შესაბამისად მან უნდა აიღოს ეს ერთი და ყველას შეადაროს, რომ ნახოს, რომ დარწმუნდეს, რომ ზუსტად ეს ყველაზე მინიმალურია და შესაბამისად ეს ყველაზე პირველი ელემენტი უნდა იყოს. Ხო, კომპიუტერს ეგ არ ესმის, ამიტომ უნდა იმუშაოს რაღაც ალგორითმის დახმარებით. ყველაზე მარტივი ალგორითმი რომ გამოვიყენოთ, ეს არის ყველა ელემენტის ყველა ფერზე შეტარება, ანუ რო ავიღოთ ეს პირველი ელემენტი და შევატაროთ ყველა დარჩენილ 10 ელემენტს და ასე შემდეგ, ანუ ეს შევადაროთ და ყველა დარჩენილ ელემენტებს, მერე ეს შევადაროთ ყველა ელემენტს, მერე ეს შევადაროთ და ეგრე გავიგოთ ზუსტად მათი ადგილმდებარეობა. ეს არის ყველაზე უარესი შემთხვევა, აი რადგან ჭირდება ძალიან დიდი დრო. ან წარმოიდგინეთ 10 ელემენტის შემთხვევაში უნდა გაკეთდეს 10-ჯერ 10 ოპერაცია. ანუ უკვე 100 ოპერაცია უნდა გაკეთდეს და როდესაც თქვათ მილიონიანი ალგორითმი, უბრალოდ მილიონიანი მასივი გვაქვს, მაშინ შესაბამისად მილიონჯერ მილიონი ოპერაცია უნდა გაკეთდეს, რაც კომპიუტერისთვის უკვე ცოტა ძნელია. ამიტომ არსებობს ბევრი სხვადასხვა ალგორითმი, რომელიც სწორედაც აი ამას ებრძვის, რომ სორტირება მოხდეს რა ყველაზე ოპტიმალური დროით. რამ სიტუაციებსაც გააჩნია. ზოგიერთ შემთხვევაში, ზოგიერთი სორტი, ზოგიერთ შემთხვევაში ზოგიერთი ალგორითმი მუშაობს, ზოგიერთ შემთხვევაში და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერს გააჩნია ამოცანა. მაგალითად, აი ეს ჩვენი სორტირების ფუნქცია იყენებს ინტროსორტის ალგორითმს. ეს არის ორი ალგორითმის გაერთიანება, heap sort-ის და insertion sort-ის ერთად. ან თუ 20 ელემენტამდე ყველაზე ოპტიმალური არის heap sort-ი და 20 ელემენტამდე ზევით უკვე insertion sort-ი. ანუ აქ უკვე ასე ვთქვათ, ორი ალგორითმია ერთში გაერთიანებული და საჭიროების შემთხვევაში იყენებს იმას, რომელიც უფრო სწრაფია. ეს რო გაუშვათ, ახლა რას გულისხმობს ის სწრაფეში? აი მაგალითად, აი ეს რო დაესორტა პროგრამას დაჭირდა 0.1 წამი. შესაბამისად, რაც უფრო დაბალია ეს მნიშვნელობა, მით უფრო უკეთესია. წარმოიდგინეთ, ეს მოხდა 10 ელემენტის, ანუ 10 ელემენტის დასორტვას მოუნდა ამდენი ხანი და თქვა მილიონი ელემენტის შემთხვევაში ამას მოუნდებოდა, ну, თქვა რამდენჯერ 100.000-ჯერ მეტი, ვიდრე ეს დრო. შესაბამისად C-ში გამოიყენება Q-sort-ი, Q-sort-ის ფუნქცია, რომელიც იყენებს ლოგიკურად Quick-sort-ის ალგორითმს. ინტერნეტში არის ძალიან ბევრი ვიდეო რა როგორ მუშაობს, მაგალითად.
ეს intro sorti ანუ გვაქვს 1100 ელემენტიანი მასივი და შესაბამისად აი 59 წამი უნდა რომ დაალაგოს ეს 1100-იანი მასივი. ესე იგი ეს მასივი პირდაპირ ვიზუალურად რო აღწეროთ, რაღაც პატარა ბლოკებად ყოფს და ამ თითოეულ ბლოკს ამუშავებს. მერე უბრალოდ ამუშავებს ისე ძირითადად ამუშავებს. მერე იმ ბლოკებს კიდევ უფრო პატარა ბლოკებად ყოფს და მერე იმ პატარა-პატარა ნაწილებად ამუშავებს და შესაბამისად ესე თითოეულ ბლოკს ჩამოუყვება და თითო-თითო ელემენტს დაასორტირებს. შესაბამისად თქვათ ყველა ბლოკს რო ჩამოივლის, ეგ მასი უკვე დასორტირდება. აქ არის ძალიან ბევრი მაგალითი, მაგალითად აი ეს ვიდეო. ამ ვიდეოში არის განხილული 9 ალგორითმი, ესე იგი selection sorti, shell sorti, insertion, აი ეს ჩვენი insertion sorti, merge sorti, quick sorti, heap sorti, bubble sorti, აქ რა წერი არ ვერხვევა, comp sorti და cocktail sorti. აი ეს heap sorti და insertion sorti, აი ამ ორ სორტირებას იყენებს ჩვენი C++. quick sorti ამას იყენებდა C++ ენა. აქ ზუსტად არ ვიცი რამდენი ელემენტიანია, მაგრამ აი კარგად ჩანს რა, ანუ ყველა ალგორითმი იყენებს სხვადასხვა გზას, რომ დასორტოს. მაგალითად, აი quick sorti ძალიან სწრაფი მეთოდი იყო. იმასთან შედარებით, აი სხვა სორტირებით, სხვა ალგორითმებთან შედარებით. აი მაგალითად, აი bubble sorti, ნახეთ, ზოგიერთმა უკვე დაამთავრა სორტირება და bubble sorts ნახევარიც კი არა აქვს კიდე გაკეთებული. არა და ესეც ძალიან ისეთი რთულ ალგორითმად იქნება bubble sorti. შესაბამისად, აი უკვე ძირითად დაამთავრეს სორტირება, მაგრამ აი bubble sorti წვალობს. ანუ ყველა ალგორითმს აქვს თავისი მუშაობის დრო. შესაბამისად, ზოგიერთი სწრაფად მუშაობს, ზოგიერთი ნელა, მაგრამ გააჩნია სიტუაციას. აი ყველამ თითქმის დაამთავრა bubble sort-ა, მარტო ნახევრამდე მივიდა. ამ ვიდეოს ყველაფერს ჩავყრე აღწერაში, რომ მე კარგად გადახედოთ. ხოთა არის კიდევ ეგეთი ვიდეოები ძალიან მაგარი კრებული, უნგრული ფოლკლორ ანსამბლის მიერ შესრულებული ალგორითმი, სხვადასხვა ტიპის ალგორითმები. კონკრეტულად ეს არის quick sort-ის ახსნა. ესე იგი, თითოეული მოცეკვავე არის მასივის თითოეული ელემენტი. და ესე ცეკვა-ცეკვა, ხო და თავიდან თავდაპირველად ყველა ვიდეოში ეს ელემენტები არეულია. და შესაბამისად, ზემოდან წერია ამ მასივის ინდექსები, ან თითოეული ელემენტების ინდექსები. ახლა ეს მუსიკითა რა თქმა უნდა შესრულებული, მე გადახედეთ მუსიკას. მუსიკასთან ერთად და ძალიან საინტერესო მე რომ გითხრათ. ესეც ცეკვა-ცეკვით სორტირდება ეს მთელი მასივი. ესე იგი, კონკრეტულად რაც შეეხება quick sorts. ეს quick sort-ი მუშაობს ორი მხრიდან, ასე ვთქვათ, ორი პოინტერის დახმარებით. დავარქვათ ამ პოინტერს ორი ქუდის დახმარებით და სულ თავიდან იწყებს ეგრე. აიღებს პირველ ელემენტს, შავ ქუდს დააფარებს, აიღებს ბოლო ელემენტს და დააფარებს წითელ ქუდს. შავ ქუდი არის ასე ვთქვათ, განსახილველი ელემენტი, ხოლო წითელი ქუდი არის სამოძრაო ელემენტი. ესე ცეკვა-ცეკვით სორტირდება. ახლა რა ლოგიკაა აი ამ ქუდების? როდესაც შავი ქუდი აფარია, ეს ელემენტი როგორც თქვი, განსახილველია, ხოლო წითელი არის შესატარებელი. თუ ოღონდ აქ ახლა მხარეებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. როდესაც მარჯვენა მხრიდან ხდება შეტარება. თუ მარჯვენა მხრიდან ხდება შეტარება, ის აუცილებლად
უნდა იყოს ამ შავ ელემენტზე პატარა, რომ ადგილები შეუცვალოს. ახლა 3 მეტია, კერძო 3 ნაკლებია 4-ზე, შესაბამისად არ შეიცვლება. 5 მეტია, ხო, 3 ნაკლებია 5-ზე, შესაბამისად არ შეიცვლება. აი 2 გამოვიდა. 2 ნაკლებია, უბრალოდ 3 მეტია 2-ზე, შესაბამისად უკვე ადგილს ცვლია. ანუ მარჯვენა მხრიდან უნდა იყოს ნაკლები. ეხლა ცოტათ შეიცვალა მიმართულება, ანუ როდესაც ეს ჩვენ წითელი ქუდი მარჯვიდან მარცხნივ მიდიოდა, ეხლა მარცხნიდან მარჯვნივ მიდის და შესაბამისად ეგრე თუ მიდის, აქ ყველა ელემენტი უნდა იყოს მეტი ჩვენს შავ ქუდზე. ანუ მარჯვენა მხრიდან უნდა იყოს ნაკლები, მარცხენა მხრიდან უნდა იყოს მეტი. ეხლა აქ არის 0. 3 მეტია 0-ზე, შესაბამისად არ შეიცვლება. მე გადაეცა 1-ს. 3 მეტია 1-ზე და შესაბამისად არაფერი შეიცვლება. ეხლა რუიანი გამოვიდა. რუიანი უბრალოდ 3-იანი ნაკლებია 8-ზე, შესაბამისად ადგილს შეუცვლია. აი, ადგილით შეცვალა, გაცვალეს. ხო, ახლა პირიქით დატრიალდა, რომ მარჯვენა მხრიდან 3-იანი ნაკლები უნდა იყოს, რომ ადგილი შეუცვალოს. 7-იანი მეტია 3-ზე, შესაბამისად ადგილს არ შეუცვლის და როდესაც უკვე ელემენტები აღარ დარჩა, ეს წითელი ქუდი ხვდება ამ შავ ქუდს. ეს 3-იანი უკვე აღმოაჩენს, რომ უკვე არსად აღარ დარჩა ელემენტები და შესაბამისად წითელ ქუდს გადასცემს მარცხნივ. ეხლა რა მოხდა? ამ 3-იანმა უკვე თავისი ადგილი იპოვა. მორჩა უკვე ეგ 3-იანი, ეგ მაგას არავინ აღარ შეეხება, ეს უკვე კონცერტის ბოლომდე იდგება თავის ადგილას. ეხლა მასივი გაიყო ორ ნაწილად. ესე იგი, უბრალოდ ორ მასივად დაიყო, ქვე მასივად დაიყო, უბრალოდ 0-დან 2-მდე და 4-დან 9-მდე. და იგივე ალგორითმი მეორდება ამ ჩვენს ორ პატარა მასივში. რო პირველი ელემენტი არის შავი ქუდი, ბოლო ელემენტი არის წითელი ქუდი. აქეთ მარჯვენა მხარეს უნდა იყოს ნაკლები, მარცხენა მხარეს უნდა იყოს მეტი. ხო, ერთი ნაკლებია 2-ზე, შესაბამისად გაცვალეს ადგილი. აქ ნახეს, რომ აი 0-იანი და 2-იანი მეტია 0-ზე, შესაბამისად არ გაცვალეს ადგილი და 2-იანი, კერძოდ წითელი ქუდი შეხვდა შავ ქუდს და შესაბამისად თავისი ადგილი იპოვა და ქუდი გადასცა. ახლა ამ 2-იანმაც იპოვა თავისი ადგილი. ესეც ისე იდგება კონცერტის ბოლომდე და ისე ორი მასივი გვაქვს, 0-დან 1-მდე და 4-დან 9-მდე. ორი ელემენტის შემთხვევაშიც ეგეთი ამბავი მოხდა. პირველი შავი ქუდი, წითელი ქუდი, 0-იანი ნაკლები 1-იანზე, შესაბამისად გაცვალეს ადგილი. წითელი ქუდი შეხვდა შავ ქუდს და შავ ქუდიანმა უკვე იპოვა თავისი ადგილი. ეხლა 0-მაც იპოვა თავისი ადგილი, მაგრამ აი აქ არის ერთი პატარა განსხვავება. 1-მა, 2-მა და 3-მა აქ უკვე იპოვეს ადგილი, მაგრამ ეგ 0 მართალია უკვე თავის ადგილზე ზის, მაგრამ ეგ არ ითვლება ჯერჯერობით, რომ უკვე თავის ადგილზეა. ეს ითვლება როგორც ცალკე მასივად. ამიტომ ეგრე გამოდის, რომ ცეკვავს, რომ ვითომ კიდევ ატარებს სხვა რაღაცას, მაგრამ აღარ დარჩა არაფერი შესატარებელი. მაგას უჭირავს წითელი ქუდი, თუ უჭირავს წითელი ქუდი, ესე იგი უკვე იპოვა თავისი ადგილი, ანუ შავ ქუდიანს თუ უჭირავს წითელი ქუდი, იპოვა თავისი ადგილი. და ეგრევე დადგა თავის ადგილს. ცო, მარცხენა მხარე მორჩა, ეხლა გადავიდა მარჯვენა მასივზე. იგივე ალგორითმით ექცება აქაც. მარცხენა მხარეს შავი ქუდი, მარჯვენა მხარეს წითელი ქუდი. თუ ნაკლებია მარჯვენა მხარეს იცვლება, თუ მარცხენა მხარეს მეტია, მაშინ იცვლება.
ესე იგი, აი, რუიანი მეტია 7-ზე. გაცვლიან ახლა ადგილს. ა მუსიკის გარეშე ცოტათი სულელურად ჩანს, მაგრამ მერე თქვენ გადახედეთ და აუცილებლად დარწმუნებული ვარ მოგეტონებათ. ეხალისებთ მაინც. ხო, აი, 4-იანი ნაკლებია 7-ზე, შესაბამისად გაცვლიან ადგილს. ეხლა მარცხენა მხრიდან წამოვიდა. მარცხენა მხრიდან მეტი უნდა იყოს 7-ზე, რომ გაცვალონ ადგილი. 5 ნაკლებია 7-ზე, შესაბამისად აღარ ცვლიან ადგილს. შავ ქუდთან მოვიდა წითელი ქუდი, ესე იგი 7-იანმა იპოვა თავისი ადგილი. Და ზუსტად იგივე ნაირად მოხდა აქაც. გაიყო მასივი, 7-მა ნახა აქ თავისი ადგილი და დარჩა ორი ქვემასივი. 4-დან 6-მდე და 8-დან 9-მდე. აქაც ზუსტად იგივე ნაირად გადაცვლიან ახლა ქუდებს. და ჩაანაცვლებენ. და ესე მთელ მასივს ჩამოატარებენ. სანამ ყველა არ იპოვის თავის ადგილს კონცერტის ბოლომდე. აქაც ზუსტად იგივენაირად, ანუ ერთ ელემენტიანი მასივი გვაქვს და უკვე ნაპოვნი ადგილით. ამან უკვე, როდესაც ხო, ნუ უკვე გასაგებია. ყველაფერი მეორდება იგივენაირად. აქაც ნახავენ ახლა, რომ აი, რუიანი ნაკლებია 9-ზე, შესაბამისად გაცვლიან ადგილს. და აგერ 9-იანი შავქუდიანმა იპოვა თავისი ადგილი, იმიტომ რომ ციცალი ქუდი მიიღო. შესაბამისად ეგ დაჯდა უკვე თავის ადგილას, გადასცა ციცალი ქუდი და ახლა ეგ რუიანი ეძებს ადგილს. ესეც ახლა გამოვა. ნახა ციცალი ქუდი ხელში უჭირავს, ესე იგი თავის ადგილს ეძებს. და დაჭდა. და ყველა უკვე მთელი მასივი დასორტირდა და აგერ უხარ როგორ უხარიათ დასორტირებულ მასივს. ეს იყო quick sort-ის მაგალითი. აღწერაში კიდე მივაბავ სხვა ალგორითმებს. გადახედეთ მაგასაც და ვიდეოს ბოლოში მივაბავ კიდევ ერთ ვიდეოს, სადაც უკვე ციფრებზე იქნება განხილული აი ეს სხვადასხვა ტიპის ალგორითმები. მადლობა ყურადღებისთვის და წარმატებები.